ქალი ქალია და მარტს გავს, ზოგჯერ ატირებაც იცის. ქალი ქალია და ვარდს გავს, ზოგჯერ ეკლიანი ფიცხი. ქალი ქალია და დედა, შვილიც რომ უყვარს და მამაც, რომ არ დაგივიწყებს მცირედს, არც ერთ ზრუნვასა და ამაქს. ქალი ცოლია და ცდილობს, იყოს შენი ერთი ნეკნი, სანამ შეუძლია სუნთქვა, მუდამ დაიგულე გვერდით. ქალი ნაზია და სუფთა, თუ არ აუმღრიეს გული, თუ არ აიძულეს თქმა და თუ არ დააუღალეს სული, ქალი სათნოა და მშვიდი, გულში ჩაიხუტებს სტუმარს, ბოლო ერთი ლუკმა პურით და სხვა უყველაფროდ თუნდაც. ქალი ქმნილებაა უფლის, შენი უშფოთველი დღეა, სცივა, ზოგჯერ კიდეც ტკივა.